საფეხბურთო კლუბ ბარსელონას ყოფილი პრეზიდენტი სანდრო როსელი დონორული ღვიძლის უკანონოდ შეძენაში ეჭვმიტანილი. ორგანო ამავე გუნდის ყოფილი ფეხბურთელის ერიკ აბიდალისთვის გახდა საჭირო, რომელიც რამდენიმე წლის განმავლობაში ღვიძლის კიბოს ებრძოდა. გადანერგვის ოპერაცია აბიდალს ბარსელონას ერთ-ერთ კლინიკაში 2012 წლის აპრილში ჩაუტარდა. მაშინ თავად აბიდალმაც დაადასტურა, რომ ღვიძლის დონორი მისი ბიძაშვილი იყო. ახლა კი სანდრო როსელის სატელეფონო საუბრების გაშიფრვის შედეგად ირკვევა, რომ დონორული ღვიძლი შესაძლოა უკანონო გზით იყო მოპოვებული. სანდრო როსელის საუბრების გაშიფრვა კი ფინანსურ მაქინაციებს უკავშირდება, რაშიც ბარსელონას ყოფილ პრეზიდენტს ბრალი ჰქონდა წაყენებული.